BMG ნებული აქვს ტაიმერები პრემიერ კვირიკაშვილის გადადგომაზე. მინდა დავარწმუნო ისინი, რომ ეს ტაიმერი რამდენიმე წელი მინიმუმ არ დარეკავს. მე ვტოვებ დღეს ჩემს თანამდებობას. გამოიკვეთა ჩემსა და მმართველ გურჯ შორის გარკვეული მიმართულებებით აზრთა სხვადასხვაობა. კონკრეტულად საუბარი იყო ჩემი მეთაურობით მთავრობის მიერ გატარებულ ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. Am ორ განცხადებას შორის, როგორც ტაბულამ დათვალა, არც ისე დიდი დრო გავიდა, 2 თვე და 14 დღე, ანუ 108,000 წუთი. გიორგი კვირიკაშვილი პარლამენტმა პრემიერ-მინისტრად 2015 წლის დეკემბრის ბოლოს აირჩია. მანამდე 2015 წლის სექტემბერში ის საგარეო საქმეთა მინისტრად დაინიშნა, ხოლო მთავრობაში მისი პირველი თანამდებობა 2012 წლის ოქტომბრიდან 2015 წლის სექტემბრამდე საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი იყო. ამ 2 წლის განმავლობაში, 2 წელიწადნახევრის განმავლობაში უფრო სწორად, ჩემი მეთაურობით ქვეყნის მთავრობამ გაატარა უაღრესად მნიშვნელოვანი რეფორმები, მათ შორის სასიცოცხლო მნიშვნელობის ეკონომიკური რეფორმები. ამ დროის განმავლობაში მიუხედავად რეგიონში არსებული ურთულესი პოლიტიკური და ეკონომიკური და უსაფრთხოების ვითარებისა, ჩვენ გუნდთან ერთად შევძელით საქართველოში შეგვექმნა სტაბილური გარემო და განვითარების სწორ გზაზე დაგვეყენებინა ქვეყანა. დღეს ჩვენ გვაქვს რეგიონში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა, ყველაზე ხელსაყრელი გარემო ბიზნესის წარმოებისთვის, დაცული საკუთრების უფლება, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები უმსხვილეს ბაზრებთან. ამას აღიარებს მსოფლიოს ყველა ავტორიტეტული ორგანიზაცია და ეს ნათლად არის ასახული საერთაშორისო რეიტინგებშიც. ეკონომიკის მინისტრის დარგში გიორგი კვირიკაშვილის ერთ-ერთი პირველი ვიზიტი ანალიტიკაში შედგა. ოღონდ მაშინ სულ სხვა არხზე ვიყავით, სულ სხვა ფორმატით და სახელითაც. ეკონომიკის მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი მთავრობის სოციალისტურ მინდრეკილებებს ამართლებდა, მაგრამ მხოლოდ როგორც დროებით ზომას. მოსახლეობას ჰქონდა აბსოლუტურად მიტოვებულობის განცდა. მოგეხსენებათ, რომ აბსოლუტურად შეუძლებელი იყო ძალიან ბევრი ადამიანისთვის ჯანდაცვის მომსახურების მიღება. ამიტომ გარკვეულწილად ამ ეტაპზე რაც ჩვენ გავაკეთეთ, ეს იყო ძალიან სწორი და აუცილებელი იყო ნამდვილად. შემდგომი ეტაპია უკვე მნიშვნელოვანი, როდესაც სახელმწიფოს ექნება შესაძლებლობა უკვე კერძო სექტორი მეტად ჩართოს ჯანდაცვის მომსახურებაში და სწორი რეგულაციებით გააკეთოს ისე ეგრეთ წოდებული აუთსორსინგი კერძო სექტორზე. მე ვარ ამის ძალიან ესე ვთქვათ ძლიერი მომხრე. გიორგი კვირიკაშვილი ის პრემიერი იყო, რომელსაც პოლიტიკურ არენაზე პირველი გამოჩენისთანავე მსხვილი ბიზნესის უპირობო მხარდაჭერა ჰქონდა. კრიტიკულ ვითარებაშიც კი, როდესაც ბიზნეს ხელისუფლების მართვის ჩავარდნებზე ხმამაღალი განცხადებების გაკეთება უწევდა, იქნებოდა ეს სასამართლო სისტემის გაუმართავება თუ კომერციულ ბანკებზე ორკესტრირებული შეტევა, მაშინაც კი არც ერთ ჩავარდნაზე პასუხისმგებლობას პირადად ქვეყნის პრემიერს არ აკისრებდა. გიორგი კვირიკაშვილი ფანტასტიკური ადამიანია. მე ის მიყვარს ისე, როგორც კაცს შეიძლება კაცი უყვარდეს. მე მას პატივს ვცემ. ის პატიოსანია. ის ნამდვილად ბევრს მუშაობს იმისთვის, რომ ქვეყანა წინ წაწიოს, მაგრამ სამწუხაროდ მას არ აქვს პოლიტიკური ძალაუფლება. მას არ აქვს პროცესებზე კონტროლი, რომელსაც მართავენ ის ადამიანები, რომლებიც ან მთავრობის გარეთ არიან, ან მთავრობაში, მაგრამ პრემიერი მათ ვერ აკონტროლებს. ამ ადამიანებს გონიათ, რომ ბიძინა ივანიშვილთან არიან პირადად ანგარიშვალდებულები. შესაბამისად, თავს პრემიერზე მაღლა გრძნობენ. მისგან ინსტრუქციების მიღებას არ აპირებენ და თავიანთ განგსტერულ საქმიანობას აგრძელებენ. ორგანიკალური ესე ჩამოყალიბდება, რომ ბანკებს მიეცემა საშუალება დროები დაისაკუთრონ, რადგან მათ ესენი სოფლის მეურნეები არ არიან დამდენად გრძელვადიან და არ სჭირდებათ ესა. ყოფილი ბანკირები არიან, როგორც პრემიერი, ასევე პირველი ვიცე-პრემიერი. ამდენად მე მგონი მოახერხებენ ისე ჩაიწეროს, რომ კომფორტი ჰქონდეთ ბანკებს.
ალბათ ისიც საგულისხმოა, რომ პრემიერის მიმართ უმრავლესობის, ანუ იდეაში მისივე გუნდის შიგნით ყველაზე მეტი უკმაყოფილება სწორედ კერძო სექტორის, უფრო კონკრეტულად კი კომერციული ბანკების გამოდაგროვდა. მე ზოგადად ვთვლიდი, რომ პრემიერ-მინისტრის და ეკონომიკური გუნდის ლოიალური დამოკიდებულება ბანკებთან მიმართებაში ეს პოლიტიკა იყო დამაზიანებელი ეკონომიკური გუნდისთვის და ზოგადად ეკონომიკური პოლიტიკისთვის. დღეს ბანკები იქცნენ ბიზნესის კონკურენტებად და ეს კონკურენცია არ არის თანაბარწონიანი, ასე ვთქვათ, ეს გავს იმას, რომ რინგზე გამოდის ტირონაზავრი და გამოდის ჩვეულებრივი ადამიანი და უნდა ებრძოლონ ერთმანეთს. აქედან გამომდინარე, ესაც იწვევს პირდაპირ დამოხრუჭებას ეკონომიკის. ანუ ორი ფაქტორია. პირველი, ბანკების შეჭრა ბიზნესში და ჩამოყალიბება არაკონკურენტულნარიანობის ჩამოყალიბება ამ ნაწილში და მეორე ადამიანების შემოსავლების ზრდა მე ვიძახი ზრდა ჯიბეში. ეს ქართული ოცნების შიგნით არსებული განხეთქილების ის ნაწილია, რასაც ყველა ვხედავთ და ვისმენთ. თუმცა ჯერ კიდევ პრემიერის გიორგი კვირიკაშვილის საბოლოო სიტყვაში ორაზროვანი მინიშნებებიც იყო. ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებულად იყო რიგი ფუნდამენტური საკითხებისა, რომელშიც ქონდა პარტიის თავმჯდომარესთან განსხვავებული მოსაზრებები და პოზიციები. პრემიერის რანგში გიორგი კვირიკაშვილის ვრცელი სატელევიზიო ინტერვიუ ქართულ მედია სივრცეში პრაქტიკულად არ შემდგარა. იქნებ მისმა გადადგომამ შეცვალოს ეს სურათი. ფაქტია, გიორგი კვირიკაშვილთან საუბარი საინტერესო იქნება უკვე ყოფილი პრემიერის რანგშიც. წამზომმაც დარეკა და ახალი წამზომის ჩართვამდე გარდამავალ პერიოდში მოგესალმებით. საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუძღვებით. მოგესალმებით, გიყურებთ TV-პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93-ზე და 5-ზე 102-და და 8-ზე. ქართულმა ოცნებამ ახალი პრემიერობის კანდიდატი 7 დღის განმავლობაში უნდა დაასახელოს. ამ საკითხზე დღეს 5 საათზე პარტია გაფართოებული სხდომის ფორმატში იმსჯელებს, მას შემდეგ კი რაც პრემიერობის კანდიდატი დასახელდება, მან ჯერ პრეზიდენტს უნდა წარუდგინოს ახალი სამთავრობო გუნდი და პროგრამა, შემდეგ კი პრეზიდენტი მოწონების შემთხვევაში კანდიდატურებს პარლამენტს შესთავაზებს, რათა მათ საკანონმდებლო ორგანომ დობა გამოუცხადოს. სწორედ საპარლამენტო უმრავლესობიდან რომან კაკულია ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, რომელიც გიორგი კვირიკაშვილის საქმიანობაში აფასებს და ამავდროულად ისაუბრებს გამოწვევებზე, რაც ახალ პრემიერს ელოდება. მოგესალმებით ბატონ რომან, მადლობა რომ ხართ გადაცემის სტუმარი და თავდაპირველად გითხარით, როგორც საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი მონაწილეობთ თუ არა იმ კონსულტაციებში, რომელიც მიმდინარეობს სავარაუდოდ უკვე ახლად სამწუთებშიც ახალი პრემიერობის კანდიდატთან დაკავშირებით და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ერთ-ერთი ყველაზე აქტიურ რეჟიმში, ვინც სახელდება, არის ამ თანამდებობაზე მამუკა ბახტაძე. კონსულტაციები სხვადასხვა დონეზე აზრთა გაცვლა რა თქმა უნდა მიმდინარეობს და საბოლოო პოზიცია ჩამოყალიბდება. თუმცა თქვენს ძალიან ძვირფას დროს მოდი დავუთმოთ უფრო იმაზე საუბარს, ცხადია რა მოხდა, რა შეიძლება იყოს ამის ანალიზი, იმიტომ რომ მე ხა არც მაქვს და რომც ვიცოდე, ცხადია ამ განცხადებას გავაკეთებ შემდეგ რაც გუნდი მთლიანობაში ჩამოყალიბდება და თქვენის ნებართვით გავანალიზოთ ის რაც ალბათ ეს იქნება თქვენ თავი შეკითხვაც. დიახ. ბატონ რომან, მაშინ გითხარით რაც შეეხება ამ გიორგი კვირიკაშვილის გადადგომის მიზეზებს. ამ თემაზე თავად უკვე ყოფილმა პრემიერმა განცხადების გაკეთებისას აღნიშნა, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც იგი ტოვებს თანამდებობას, რის გამოც მან დატოვა პოსტი, არის ეკონომიკური საფუძველი, რაც ქვეყანაში შეიქმნა და მისი გადაწყვეტილებები, რომლებიც ასე თუ ისე მაინც ვერ აისახა მოსახლეობის ცხოვრების დონეზე. მაგრამ ამას გარდა ვიცით, რომ ქვეყანაში არის საკმაოდ რთული პოლიტიკური ფონი. გულისხმობ იმ აქციებს, რომელიც მიმდინარეობდა ბოლო კვირების განმავლობაში და სხვათა შორის საერთაშორისო მედიამაც მიანიშნა ამის შესახებ. თქვენ როგორ ფიქრობთ, მაინც რა იყო მთავარი მიზეზი, პოლიტიკური თუ ეკონომიკური ნაწილი, როდესაც გიორგი კვირიკაშვილმა ეს გადაწყვეტილება მიიღო? თქვენ მართალი ხართ იმაში, რომ ჩვენ აუცილებლად დავსვათ საზოგადოებისთვის დიაგნოზი, ყოველ შემთხვევაში ჩვენი მცდელობა უნდა ქონდეს იმათა, რა იყო მთავარი მიზეზი. და მოდით ამას დაკავშირებით ჩვენს მოსაზრებას მოგახსენებთ.
ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ არსებობს ასეთი პრობლემა, რომელსაც ათვლის წერტილთან შეთანხმების არარსებობა ქვია არჩევნების პროცესში. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ სხვადასხვა მიზეზების გამო, რაც ჩაღრმავებით როცა ახლა არ არის, ჩვენი წინა საარჩევნო კამპანიათა დაპირებები არის ოპტიმისტური მაქსიმალურად და ეს არ არის შეთანხმება, ეს არის დაპირებები, რაც თავისთავად შეფასების კრიტერიუმების არარსებობას იწვევს. გიორგი კვირიკაშვილის მოუწია ძალიან უმადური საქმის კეთება. ეს იმას ნიშნავს, რომ საფუძველი უნდა ჩაყროდა გრძელვადიანი განვითარების პერსპექტივას და ეს გრძელვადიანი განვითარების თემები სამწუხაროდ თუ დამატებითი ძალისხმევა არ იქნა გაღებული მიმდინარე პრობლემების მოგვარებას იწყებს გაცილებით გვიან. 4 პუნქტიანი გეგმის ბევრი ელემენტი ყველა მომავალი მთავრობის სამოქმედო გეგმაც იქნება და ამდენად ის გრძელვადიან ხედვაში ძალიან სწორი იყო. მაგრამ პრობლემა კვირიკაშვილის მთავრობის არის იმაში, რომ ეს გრძელვადიანი ხედვა, რაც არ უნდა სწორი იყოს ის, სამწუხაროდ საზოგადოებას არ აძლევს იმის საშუალებას, რომ მან დაიწყოს გარკვევა რამდენად სუბიექტურია თუ ობიექტური ის პრობლემა, რომელიც მას აქვს. ეს პრობლემა იყო ჩემი აზრით ბიძინა ივანიშვილთა სახელი ბატონმა კვირიკაშვილმა ახსენა, ამიტომ მეც ბატონო, აქვე ჩაგეტრებით ამ პროცესში, რასაც თქვენ ახლა აღწერთ, საპარლამენტო უმრავლესობამ, როგორც მაკონტროლებელმა წარმომადგენელმა ამ მთავრობის ვერანაირი როლი ვერ შეასრულა, რომ უფრო ხელშესახები ყოფილიყო, ასე ვთქვათ, თუნდაც საარჩევნო პროგრამა. ძალიან კარგი შეკითხვაა. სამწუხაროდ თემა იმაში მდგომარეობს, რომ ეს რასაც თქვენ ამბობთ, ხელშესახები ყოფილიყო, ეს მარტივ მაროლებად იშლება ეს შეკითხვა და აქ ლაპარაკია კონკრეტულ ღონისძიებებზე, რომელზეც მე თქვენსეთ ერთით ძალიან ბევრჯერ მისაუბრია და ეს ღონისძიებები არის ყველაზე სარისკო, ყველაზე ნელად განსახორციელებელი და როგორც წესი, დღის წესრიგში უფრო მეტად შემოდის მას შემდეგ, როდესაც ის ფუნდამენტალური პრობლემები, რომელიც პრინციპში არაფერს არ ნიშნავს რეგიონში მცხოვრები ადამიანისათვის, მაკროეკონომიკური სტაბილურობა, გრძელვადიანი ინფრასტრუქტურული პრობლემები, დამოკიდებულება საერთაშორისო ორგანიზაციებთან, სტაბილურობა ლარის კურსის ეს დაახლოებით მეტნაკლებად კი, მაგრამ ამის მოგვარებას იმდენი დრო დაჭირდა, რომ ამ პერიოდში სამწუხაროდ მთავრობამ ვერ შეძლო ბევრი მიმდინარე პრობლემების მოგვარება. აქ შეკითხვა ასეა, ვინმე სხვა შეძლებდა თუ არა. ამ გაგებითაც სწორია ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ საზოგადოებას ამის შეფასება სწორედ მას შემდეგ შეეძლება სუბიექტური იყო თუ ობიექტური იყო ეს პრობლემები, როდესაც ის სხვა ალტერნატივასაც ნახავს და სხვი ადამიანის ცდელობას, სხვა გუნდის ცდელობასაც ნახავს იგივე პრობლემების მოგვარების გზაზე და ჩვენ ძალიან ადვილად დავინახავთ ძალიან მალე. ის, რასაც თხოვდნენ კვირიკაშვილს, ეს იყო მისი და მისი გუნდის პრობლემა, თუ ეს იყო ობიექტური პრობლემა, რომელსაც უფრო სხვა, უფრო სიღრმისეული მიზეზები აქვს. მე ვიტყვი, რომ ორივე იყო ალბათ, არ არსებობს არც ერთი გუნდი, რომელსაც უკეთესად არ შეეძლო ამ პრობლემების მოგვარება და ახლა აქ არ იქნება არავინ მართალი, რომ თქვას, რომ ეს იყო იდეალური გუნდი, რომელსაც შეცდომა არ დაუშვია, მე მგონი თვითონაც არ აქვს ესეთი დამოკიდებულება საკუთარი საქმის მიმართ, მაგრამ ამ შემთხვევაში საკანონმდებლო და უმრავლესობა უნდა გაიზიაროს თუ არა, გარკვეული პასუხისგებლობა. მე ერთ მნიშვნელოვნად მაგალითად თქვენზე და ზოგიერთ დეპუტატზე, რომლებიც საუბრობდნენ პრობლემებზე და თქვა რეფორმებზე და ქონდა შენიშვნები ამა თუ იმ ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც მთავრობას ქონდა, უმრავლესობაში დღესაც არიან დეპუტატები, რომლებიც აკრიტიკებენ უკვე დღეს ან ბოლო კვირის განმავლობაში იმას, რომ არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა იყო, არასწორი სოციალური პოლიტიკა იყო, თქვა ინფრასტრუქტურა, თუმცა ეს დეპუტატები იგივე საკანონმდებლო ცვლილებებს, იგივე ბიუჯეტს სოციალური მიმართულებით, ინფრასტრუქტურული მიმართულებით უჭერდნენ მხარს. ანუ მათ და უმრავლესობის ნაწილმა უნდა აიღოს თუ არა ეს პასუხისგებლობა საკუთარ თავზეც. ამ შემთხვევაში გულისხმობ საპარლამენტო უმრავლესობას. მე ზოგადად ვთვლი, რომ ყველაფერზე უმრავლესობა ჩვენ პასუხისმგებელი ვართ. არ არსებობს საკითხი, რომელზეც ჩვენ პასუხისმგებელი არ ვართ. გააჩნია რა ტიპის პასუხისმგებლობაზეა საუბარი. მე მგონი დღეს უკვე საქართველოში ვერავინ ვერ მოიწონებს თავს იმით, რომ პრობლემის დანახვა შეუძლია. მისი დაფიქსირებაც რო შეუძლია, არც ეს არ არის მართალი გითხრათ ძალიან დიდი რაღაც პრობლემა გამოწვევებთან დაკავშირებული, სწორედ იმ თავისუფლების ხარჯზე მინდა ცალსახად აღვნიშნო, რომელიც ქართული ოცნების პირობებში შეიქმნა მიუხედავად ძალიან ბევრი გამოწვევების. ახლა თუ ვინმე საკუთარ თავს უწესებს ცენზურას თავისი სხვადასხვა მოტივაციების გამო, ეს არის მისი პრობლემა. ამ ქვეყანაში პრობლემების დაფიქსირება შეიძლება და მასზე ხმამაღალი საუბარიც, ვისაც ამის შინაგანი მოტივაცია გააჩნია. რაც შეეხება პასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ თავად პასუხისმგებელი. მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად უნდა ყოფილიყავით კრიტიკულები, ამას მე ჩემს საკუთარ
კომიტეტიდან გამომდინარე, მაგრამ ძალიან ბევრი თემები მახსენდება. ახლა სადაც ალბათ უფრო კრიტიკული რომ ყოფილიყავით, შესაძლებელია რაღაცეები ალბათ კარგად შეგვეცვალა. ახლა რამდენად საზოგადოება მიიღებსანგანმარტებას, მე არ ვიცი და მომავალში ცხადი ამას ჩვენ გავითვალისწინებთ. საზოგადოებასაც აქვს სრული უფლება ამ თავისუფლების ფონზე მოვიდეს გამოხატოს ასეთი პროტესტი, თუმცა ერთ რამეს ურჩევ ახლა დაფიქრდეს ამ საპარლამენტო თემებზეც არის საუბარი, არის საჭირო თუ არა საპარლამენტო არჩევნები და შემდეგ მე მხოლოდ ერთი კუთხით უყურებ ამას. საპარლამენტო არჩევნები საჭიროა მაშინ, როდესაც პოლიტიკური სპექტრი შეიძლება მნიშვნელოვნად შეიცვალოს. ეხლა მე არ ვლაპარაკობ იმიტომ რომ იმ გუნდს წარმოვადგენ რომელიც მართლობაშია, მე ვფიქრობ რომ ეს დამოკიდებულება, გადანაწილება ძალთა შეიძლება ალბათ შეიცვალოს, მაგრამ სურათის შეცვლა მე მგონი შეუძლებელი ამ ეტაპზე და ამიტომ ამაში მე ძალიან ბევრ ადამიანურ რესურსს არ დავხარჯავდი, ეხლა უფრო კონცენტრირდებოდი მაღალი ხარისხის პასუხისმგებლობაზე მთავრობის და მაღალი ხარისხის ჩართულობაზე საზოგადოების მხრიდან, რომელიც ჩვენ გვაქვს კიდევაც განსაკუთრებით ადამიანის უფლებების დარგში, სამართლიანობის დარგში. მე ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის პროტესტების და გამოხატულებაც სხვა თემებთან მიმართულებით საზოგადოების მხრიდან გაძლიერდება და ყველაზე ბოლოს, რასაც შევაჯამებდი ერთი წუთით თუ შეიძლება, ყველაზე პოზიტიური ახლა ამ ცვლილებებში გახლავთ ის, რომ რადგან თავარი პრობლემა დაფიქსირდა, მიუხედავად იმის, ახლა კვირიკაშვილის უშუალო წვლილი ამაში დიდი იყო თუ ცოტა იყო ეს დროთა განმავლობაში გამოვლინდება, მაგრამ პრობლემა ისედაც დაფიქსირებული იყო, მე ბევრჯერ მithქვამს ამის შესახებ, ყველას უთქვამს, რომ ის მოწყვლადი ჯგუფები, რომელთანაც არ მიდის ეს ძელვადიანი პერსპექტივიდან გამომდინარე პროგრამები, გროვდება ძალიან დიდი მუხტი, რომელსაც შეიძლება საფრთხე დაუყენოს ამ სწორ ძელვადიან ხედვას. ეს რადგან დაფიქსირდა მომავალ მთავრობას უკვე ალტერნატივაც არ აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ის უნდა კონცენტრირდეს პირველ რიგში ამ პრობლემებზე. აქ ბამუკა ბახტაძე გაჟღერდა ძალიან ხშირად. დიმიტრი კუმსიშვილსაც ჰქონდა ერთი ინიციატივა თქვენს ეთერში მისაუბრია მე საგარანტიო ფონდთან დაკავშირებით. ბამუკა ბახტაძის ინიციატივები, ყველაზე მოწყვლადი ჯგუფების დაცვასთან დაკავშირებით. მე პირადად ყოველთვის ხარს უჭერდი ამ ინიციატივებს, იმიტომ რომ ესენი იყო პირდაპირი პასუხი იმ თავარი გამოწვევების, რასაც მოყვა ეს ზოგადად რეაქცია. ამიტომ მთავრობა ეხლა ამას ერთ-ერთ პრიორიტეტად კი არა გამოაჩენს, არამედ ეს იქნება მისი მთავარი პრიორიტეტი. მთავრობის დამტკიცების დროს, ჩემთვის მაგალითად მთავარი შეკითხვები იქნება სწორედ ეს. თუ ეს არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი, ალბათ ეს იქნება ამოსავალიც მსჯელობის დროს უმრავლესობისთვის, როდესაც შეარჩევს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს. ბატონო, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს, ამიტომ უნდა დაგემშვიდობოთ. დიდ მადლობას გადაიხდით კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის და ვნახოთ ველოდებით. ახალი სამთავრობო პროგრამის შეფასებებით დაგიბრუნდებით. კი ბატონო, რომან კაკულა იყო საქმის კურსი პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ ეთერს. ჩვენი ჟურნალისტი თელარ გელანტია შემოგვიერთდება სტუდიაში და მოკლედ ძირითადი რიცხვებით და პარამეტრებით შევაფასებთ გიორგი კვირიკაშვილის 2 წელიწად ნახევრიან პრემიერობის პერიოდს. თელარა შუადღე მშვიდობის გისმენთ. ბექადათო, ვიდრე რიცხვებზე გადავალ, როგორც გიორგი კვირიკაშვილმა გამოსამშვიდობებელ ბრიფინგზე თქვა, ბოლო თვეების განმავლობაში იყო რიგი ფუნდამენტური საკითხებისა, რომლებზეც პარტიის თავმჯდომარესთან განსხვავებული მოსაზრებები და პოზიციები ჰქონდა. საინტერესოა რა, მაგრამ ეს ყოფილ პრემიერს გუშინ არ დაუკონკრეტებია, თუმცა ზოგადად ისიც თქვა, რომ მასსა და მმართველ გუნდს შორის იყო გარკვეული აზრთა სხვადასხვაობები მთავრობის მიერ გატარებულ ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. არც ამ ნაწილში ყოფილა კვირიკაშვილი კონკრეტული, მაგრამ თუ უმრავლესობის ერთ-ერთი წევრის დავით ჭიჭინაძის განცხადებებით ვიმსჯელებთ და ასევე იყვნენ სხვაებიც ოცნების პარლამენტარები კვირიკაშვილს სიღარიბის დონის და ბანკებთან ლოიალური ურთიერთობის გამო აკრიტიკებდნენ და ფიქრობდნენ, რომ ეს ქვეყნისთვის დამაზიანებელი იყო. პრინციპში ამ კონტექსტში გუშინ დეპუტატმა ჭიჭინაძემ სხვადასხვა ეთერებში ანაკლიის სპორტი და მამუკა ხაზარაძე რამდენჯერმე ახსენა. დიახ, ასე იყო ნამდვილად, არა გადამწყვეტი, მაგრამ სავარაუდოდ ეკონომიკურ პოლიტიკაზე აზრთა სხვადასხვაობა გუნდთან იყო სწორედ შეუთანხმებლობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. სავარაუდოდ არც შემთხვევით უხსენებია ყოფილ პრემიერს გუშინ ლარის კურსი და ფიქსირებული კურსი. და საშუალოვადიან პერსპექტივაში ჩვენ შეგვეძლო მიგება გადაწყვეტილებები, რომელიც კურსს დააფიქსირებდა, მოსახლეობას შეიძლება იმ მომენტში გაუადვილებდა ყოფას, მაგრამ გავფლანგავდით სავალუტო რეზერვებს, ვერ მივიღებდით ეკონომიკურ პოლიტიკას, იმ დინამიკას, რომელიც დღეს გვაქვს ქვეყანაში და შესაბამისად განვითარების პროცესი გადავარდებოდა. ამიტომ ეს იყო შეგნებული, მაგრამ ტკივნეული გადაწყვეტილებები.
სხვათა შორის გიორგი კვირიკაშვილი ჯერ კიდევ ეკონომიკის მინისტრობის დროს იმ გამონაკლისებს შორის იყო, რომელიც 2014-15 წლებში ლარის მკვეთრ გაუფასურებას ეროვნულ ბანკს არაბრალებდა. ეს გუშინ სოციალურ ქსელში სების ექს-პრეზიდენტმა გიორგი ქადაგიძემაც გაიხსენა. არადა მაშინ ბიძინა ივანიშვილი ქადაგიძეს კურსის ორ ნიშნულზე ჩამოყვანისკენ მოუწოდებდა. კიდევ ბევრი რამის გახსენება შეიძლება, მათ შორის ისეთიც, სადაც ყოფილ პრემიერს შეეძლო ბევრად პრინციპული ყოფილიყო, თუმცა ასე არ იქცეოდა. მაგრამ მივყვეთ რიცხვებს. დავიწყოთ ეკონომიკური ზრდით. კვირიკაშვილმა პრემიერის პორტფელი 2015 წლის ბოლოს ღარიბაშვილისგან გადაიბარა. მაშინ ეკონომიკური ზრდა 2.9% იყო, თუმცა თავად კვირიკაშვილი იყო იქამდე ეკონომიკის მინისტრი, ესეც უნდა აღვნიშნოთ, ვიდრე საგარეო უწყებას ჩაიბარებდა. 2017 წლის მონაცემებით ეკონომიკა 5%-ით გაიზარდა. ასეთი მაღალი ზრდა ოცნების ხელისუფლებას ივანიშვილის პრემიერობის დროსაც კი არ ჰქონია. 2018 წლის 4 თვეში კი ეკონომიკა 5.9%-ითაა გაზრდილი. ლარის სიმყარისთვის და ზოგადად ეკონომიკის ზრდისთვის მნიშვნელოვანი კომპონენტია საგარეო ვაჭრობა, კერძოდ ექსპორტი. ისევ საქსტატის მიხედვით, როცა გიორგი კვირიკაშვილი პრემიერი გახდა, ექსპორტი ძალიან შემცირებული იყო. ამის მიზეზი საგარეო ფაქტორებიც იყო. რიცხვები აჩვენებენ, რომ თუ 2015 წელს ექსპორტი 2 მილიარდ 205 მილიონი დოლარი იყო, 2017 წელს ექსპორტი 2 მილიარდ 700 მილიონამდე იყო გაზრდილი. წელს 5 თვის მონაცემებით კი ექსპორტში 28%-იანი ზრდა გვაქვს. არანაკლებ მნიშვნელოვანია ტურიზმის სექტორით. საერთაშორისო ტურიზმიდან 5 თვეში მილიარდ 36 მილიონი დოლარის შემოსავალი მივიღეთ. გრაფიკას თუ შეხედავს ახლა მაყურებელი, ჩანს, რომ ოცნების მთავრობის პერიოდშიც ტურიზმიდან შემოსავალი მუდმივად იზრდებოდა და გასულ წელს 2 მილიარდ 700 მილიონ დოლარს მიაღწია. ხელარა გაგაწყვეტინება ალბათ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ 2013-2015 წლებში ივანიშვილი ღარიბაშვილის პრემიერობის პერიოდში ტურიზმი მთავრობისთვის ნაკლებად პრიორიტეტული იყო და ტურიზმზე მათი განცხადებებიც კი ფაქტობრივად არ იგუგლება. თუმცა იგუგლება ღარიბაშვილის ბოდიში სავიზო პოლიტიკის გამკაცრების გამო, რაც ნეგატიურად აისახა ტურიზმზე და შემდეგ პოლიტიკა კვლავ შეარბილეს. ისევ რიცხვებს რომ დავუბრუნდეთ, ალბათ საინტერესოა და მნიშვნელოვანიც, რომ გასულ წელს მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი შემცირდა 8.7%-მდე. როცა პრემიერი გახდა გიორგი კვირიკაშვილი, მაშინ დეფიციტი ორნიშნა იყო 12.1%-ზე. რაც შეეხება უმუშევრობის და სიღარიბის დონეს, რომელიც როგორც პრობლემა საპარლამენტო უმრავლესობამ რატომღაც მხოლოდ იუნისეფზე დაყრდნობით იწამა, შედარებას არ დავიწყებთ, მაგრამ საქსტატის მიხედვით უმუშევრობა 2012 წლიდან მცირდება, თუმცა ძალიან ნელი ტემპით, მათ შორის კვირიკაშვილის პრემიერობის პერიოდშიც. რაც შეეხება სიღარიბის დონეს, 2017 წელს სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს ქვემოთ მოსახლეობის წილი 21.9% იყო. თუ კვირიკაშვილის პრემიერობის პერიოდიდან დავიწყებთ ათვლა, სიღარიბის დონე 0.3%-ითაა გაზრდილი 2015 წლიდან დღემდე. ძალიან კარგად ვიცი, როგორ უჭირს ხალხს, რომ ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი ოჯახი, რომელიც ყოველდღიური ცხოვრების ურთულეს პირობებში ზრუნავს, რომ რამენაირად იშოვოს ლუკმა პური საკუთარი ოჯახისათვის, საკუთარი შვილებისათვის და გადაირჩინონ თავი. ეს კომენტარიც გამოსამშვიდობებელი ბრიფინგიდან იყო. საპარლამენტო უმრავლესობის ზოგიერთი წევრის განცხადებით თუ ვიმსჯელებთ, მხოლოდ ის განსხვავებაა, რომ პრემიერმა იცოდა ხალხის გაჭირვებაზე, ხოლო კანონმდებლებმა იუნისეფის კვლევისგან გაიგეს და ეს ვერ აპატიეს კვირიკაშვილის და მის გუნდს. ასე ჩანს, თუმცა ლოგიკურად ჩდება კითხვები, სად იყვნენ ეს დეპუტატები აქამდე, რადგან მე პირადად გამიჭირდა გამეხსენებინა უმრავლესობიდან მთავრობის მისამართი დასმული არსებითად კრიტიკული კითხვები, როგორც მთავრობის, ისე ბიუჯეტის დამტკიცებისას ან სხვა საპარლამენტო ფორმატებში. რომ შევაჯამოთ, ფაქტია, ძირითადი მაკროეკონომიკური მაჩვენებლების მიხედვით კვირიკაშვილის პრემიერობის პერიოდში რიცხვებში პოზიტიური ტენდენცია იყო, მაგრამ მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე ეს რიცხვები თანაბრად არასახულა. ბევრი კრიტიკული კითხვა გქონდა და გვაქვს ამ პერიოდის სამთავრობო პროექტების ეფექტიანობასთან დაკავშირებით, როგორც სოფლის მეურნეობაში, ასევე ტურიზმში და ასე შემდეგ. ჩემი როგორც ერთი ჟურნალისტის აზრით,
კვირიკაშვილის მედიასთან ურთიერთობის ხარისხიც არ იყო სათანადო დონეზე. და ბოლოს რა გააფუჭა კვირიკაშვილმა პრემიერის პოსტზე, როცა ამ კითხვაზე დავფიქრდი, მივხვდი რომ ჩემი აზრით მისი მთავარი მინუსი იყო ის, რომ ჰქონდა ინიციატივები, მაგრამ გადაწყვეტილებებს ვერ იღებდა ან ტემპი იყო ძალიან დაბალი. მაგალითად, კომერციულ ატაშეებზე ინიციატივამ ჯერ კიდევ 2015 წელს გაიჟღერა, მაშინ საგარეო საქმეთა მინისტრი იყო გიორგი კვირიკაშვილი, მაგრამ ამ დრომდე დანიშნული არ არიან ატაშეები, თუმცა კონკურსი როგორც იქნა ჩაატარეს. პოზიტიურ რეფორმებს შორის კი ალბათ უნდა ჩავუთვალოთ მოგების გადასახადის ესტონური მოდელის ამოქმედება, რომელმაც იმუშავა და ეს ჩანს რიცხვებიდანაც, რომ მიმდინარე წლის პირველ კვარტალში FDI-ში რეინვესტიციის წილი 71.9% იყო. ასევე ბიუროკრატიულ ნაწილში გამოვყოფდი სამინისტროების 18-დან 14-მდე შემცირებას, მიუხედავად იმისა, რომ ხარჯებზე ეს შემცირება დიდად არასახულა. იმედია, ახალი პრემიერი იზრუნებს ამაზე უკვე და კიდევ ციღარიბის მყისიერ დაძლევაზე ეს რჩება ერთ-ერთი მთავარ გამოწვევად, როგორც ჩანს მომავალი პრემიერისთვის. დიდი მადლობა. გაუშვი ეს კაცი თელარა. ეს იყო თელარეგალანტიას გამოსამშვიდობებელი ჩართვა პრემიერ გიორგი კვირიკაშვილზე. ჩვენ ვაგრძელებთ ისე კვირიკაშვილის მთავრობაზე საუბარს. სამინისტროების გაუქმება და შერწყმა არის ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც გიორგი კვირიკაშვილის პრემიერ მინისტრობის პერიოდში მიიღეს, მიუხედავად იმისა, რომ ბიუროკრატიის შემცირებაზე ბოლო წლებში საუბარი რამდენჯერმე გააქტიურდა, საბოლოო გადაწყვეტილების დრო 2017 წლის ბოლოს დადგა. შედეგად სამინისტროების რიცხვი 18-დან 14-მდე შემცირდა. მთავრობის ოპტიმიზაციის დეტალური შედეგები სალომე მეცხვარიშვილმა შეაგროვა და ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობ. სალომე, მოგესალმებით, გისმენთ. დათო, როგორც ცნობილია, გაუქმებულ და შერწყმულ სამინისტროებს შორის მოხდა ენერგეტიკის სამინისტრო, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო და ევროინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრის აპარატი. მთავრობა შეგვპირდა, რომ ოპტიმიზაციიდან 3 თვის შემდეგ რეორგანიზაციის შედეგების პრეზენტაციას თავად გამართავდა, თუმცა ასე არ მოხდა, ამიტომ BMG-მ ოფიციალურად გამოითხოვა საჯარო ინფორმაცია სამინისტროებიდან და ოპტიმიზაციის შედეგები შეაჯამა. უნდა ითქვას, რომ ინფორმაციას უკვე დაახლოებით ერთი თვეა ველოდებით საგარეო საქმეთა სამინისტროსგან, რომელმაც კანონით განსაზღვრული ყველა ვადა ამოწურა, მაგრამ საჯარო ინფორმაცია სამწუხაროდ ამ დრომდე არ მოგვაწოდა. სალომე, როგორც ვიცით, გასაუქმებელ სამინისტროებს სულ 2888 ადამიანი იყო დასაქმებული, თუმცა ძირითადი წილი მაინც სამინისტროების სიპებსა და ხელშეკრულებით დასაქმებულ და დაქირავებულ თანამშრომლებზე მოდიოდა. დღეს როგორი მდგომარეობა გვაქვს ამ მიმართულებით? ბექა, ჩვენს მიერ გამოთხოვილ საჯარო ინფორმაციაში სამინისტროებმა ინფორმაცია მოგვაწოდეს ცენტრალურ აპარატში დასაქმებული საშტატო ერთეულების შესახებ. საგარეო საქმეთა სამინისტროს თუ არ ჩავთვლით, რომლის ინფორმაციაც ჯერ არ გვაქვს, ოპტიმიზაციის შედეგად სამ სამინისტროში 174 შტატი გაუქმდა. ყველაზე დიდი შემცირება ენერგეტიკის სამინისტროს გაუქმების შედეგად მოხდა, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს შეუერთდა. ამ გადაწყვეტილებით 101 შტატი გაუქმდა. 47 შტატი გაუქმდა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროების გაერთიანების შედეგად, სპორტის სამინისტროსა და კულტურის სამინისტროს შერწყმის გამო კი 26 შტატი გაუქმდა. რაც შეეხება დაზოგილ თანხებს გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ გაერთიანების შედეგად პირველ ეტაპზე 300.000 ლარით შემცირდა მათი ბიუჯეტი. მოსალოდნელი დანაზოგი წლის ბოლომდე კი 1.100.000 ლარია. რაც შეეხება სხვა სამინისტროებს, რა თანხები დაიზოგა ოპტიმიზაციის შედეგად, ჩვენთვის ინფორმაცია ჯერ არ მოუწოდებიათ. არასამთავრობო ორგანიზაცია IDFI-ში აცხადებენ, რომ არსებული შედეგებიდან გამომდინარე არ შეიძლება ვისაუბროთ მთავრობის ოპტიმიზაციაზე, რადგან თანხების დაზოგვა პრაქტიკულად არ ჩანს. ეკონომისტი გიორგი პაპავაც ამ აზრზეა და ამბობს, რომ ოპტიმიზაციის მიმართ უფრო დიდი მოლოდინი არსებობდა. შედეგი მას ბიუროკრატიის შემცირების კუთხით არ გამოუღია. ჩვენ ვერ ვნახეთ, რომ იქ მომხდარიყო თქვათ იგივე თანამშრომელთა რაოდენობის კლება, იგივე ადმინისტრაციული ხარჯების მნიშვნელოვანი შემცირება. ეს იყო გარკვეული სტრუქტურული ცვლილებები, ამის ნათელი მაგალითია იგივე, რომ იგივე სიპებში და აიპებში დასაქმებულთა რაოდენობა ამ კუთხით არ შემცირებულა და თუ ვნახავთ საქსტატის ბოლო მონაცემებს 2017 წლის მდგომარეობით სახელმწიფო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა დაახლოებით 10.000 ერთეულით არის გაზრდილი. არ არის ის მასშტაბი, რა მასშტაბითაც ოპტიმიზაცია წარმოდგენილი ქონდა და რა მასშტაბითაც ოპტიმიზაცია უნდა განხორციელდეს. ჩვენ გვესმოდა, რომ რაღაც პერიოდი იქნება თავიდან, როდესაც შედარებით უფრო ნელი ტემპით მოხდება ეს ოპტიმიზაციის პროცესი, თუმცა რაღაც ამ მიმართულებით, ამ რიცხვებიდან გამომდინარე, მოძრაობა არ შეინიშნება.
ჩვენ საქართველოში რაღაც ყოველი მესამე ადამიანი მუშაობს სახელმწიფო სექტორში, რაც არის რეალურად კატასტროფა ქვეყნის განვითარებისთვის და 100 ან 200 ადამიანზე არ არის აქ ლაპარაკი, აქ საუბარი იმაზე, რომ სახელმწიფო მნიშვნელოვნად დაკავებულია იმ საქმეების კეთებით, რაც კერძო სექტორმა უნდა აკეთოს. ამასთან არასამთავრობო ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ სამინისტროებისა და სხვა სახელმწიფო დაწესებულებების დაქვემდებარების ქვეშ არსებული სიპები და აიპები სახელმწიფო ბიუროკრატიას და მანქანას ზრდის, ამასთან IDFI-ის სახელმწიფო სტრუქტურებთან უამრავი შეკითხვა აქვს. ეკონომისტი გიორგი პაპავა კი ფიქრობს, რომ სიპების მიმართ კითხვები ნამდვილად არსებობს და ის წლების განმავლობაში პოლიტიკურ თავშესაფრად იქცა. ყველაზე დიდი პრობლემა არის იმ ბუნდოვან სიპებში და აიპებში, რომელთა რიცხვი იმატებს, ასე ვთქვათ, იქ დასაქმებულთა რიცხვი თუ რა კრიტერიუმებით ფასდება, რა კრიტერიუმით ხდება შერჩევა თანამშრომლების, ცოტა გაუგებარია. აგრეთვე ძალიან გაიწელა ავტოპარკის ოპტიმიზაციის პროცესი, ფაქტობრივად უნდა დასრულებული იყოს დღეს, რომელიც მთავრობამ დაიწყო 2013 წელს, თუმცა დღესაც კვლავ გრძელდება და ჯერაც არ წარუდგენია ბევრ სამინისტროს, იგივე თუ როგორ ხედავს ისინი ზოგადად ავტოპარკის ოპტიმიზაციას. იგივე პრობლემები არის სამივნულე ხარჯების თვალსაზრისითაც, არსებობს კითხვები თუ რამდენად რაციონალური იყო კონკრეტული სასტუმროს თუ ასე ვთქვათ, მგზავრობისას შერჩევისას აღებული თანხები. რაც შეეხება სიპებს და აიპებს, ის დღემდე რჩება გარკვეულ რაღაც ძალიან უხეშად რო თქვა თავშესაფარად ადამიანების დასასაქმებლად, რაც გაცილებით უფრო დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ სიპები და აიპები რეალურად უნდა ასრულებდეთ იმ ფუნქციას თეორიულად, რომელსაც შეიძლება კერძო სექტორი ვერ ასრულებდეს. და იქ რაღაც პარტიული კუთვნილებით იქნება თუ ასე შემდეგ ადამიანების დასაქმება, რაც ჩანს იმითი, რომ რაოდენობა ადამიანების იქ დასაქმებულების იზრდება. საქსტატის მონაცემებს რომ გადავავლოთ თვალი, ვნახავთ, რომ 2017 წლის მონაცემებით სახელმწიფო სექტორში 283,000 ადამიანია დასაქმებული, მაშინ როდესაც კერძო სექტორში დასაქმებულთა რიცხვი 1,400,000 ადამიანს შეადგენს. მადლობა, სალომე მეცხვარიშვილი საუბრობდა საქმის კურსს პირდაპირ ეთერში. მთავრობის ზომა და შესაბამისად ეფექტიანობა პირდაპირ კავშირშია ინვესტორების და ზოგადად ბიზნეს სექტორის გეგმებთან, რამდენად დაიხარჯებიან ისინი საქართველოში, როგორც ფინანსური, ისე ადამიანური რესურსის ჩათვლით. შესაბამისად, პრემიერის თანამდებობაზე გიორგი კვირიკაშვილის მუშაობა კერძო სექტორის წარმომადგენლებმა შეაფასეს, მათ ჩვენმა ჟურნალისტმა ელენე გოგბერაშვილმა მოусმინა, რომელიც საქმის კურსის ეთერს განაგრძობს. შუადღემშვიდობის ელენე. შუადღემშვიდობისა. ბიზნეს წრეებიდან პირველი თემურ ჭყონია იყო, ვინც პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის გადადგომის შემდეგ მისი ჯერ მინისტრობის და შემდგომ პრემიერობის პერიოდი შეაფასა. მიუხედავად იმისა, რომ ბიზნესმენი გიორგი კვირიკაშვილის საქმიანობა საკმაოდ დადებითად აფასებს, მას ჰქონდა მის მიმართ შენიშვნებიც. თემურ ჭყონიას გარდა გიორგი კვირიკაშვილის საქმიანობის დროს ქვეყნის მიღწევებზე და მნიშვნელოვან რეფორმებზე სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებსაც ვთხოვეთ შეფასებების გაკეთება. სამწუხაროდ ძალიან ბევრმა ბიზნეს ასოციაციამ და კონკრეტულმა კომპანიამ უარი თქვა ბოლო 3 წლის განმავლობაში მთავარ ეკონომიკურ რეფორმებზე ესაუბრა. უნდა ვთქვათ ისიც, რომ ძალიან ბევრი ბიზნესმენი საზღვარგარეთ საქმიანი ვიზიტით იმყოფება და სავარაუდოდ ისინი კომენტარებს საქართველოში დაბრუნების შემდეგ გააკეთებენ. რაც შეეხება ჩვენს რესპონდენტებს, მათი დიდი ნაწილი გიორგი კვირიკაშვილის პრემიერობის დროს გატარებულ რეფორმებს დადებითად აფასებს. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის წინაშე არაერთი გამოწვევა დგას, ამბობენ, რომ კვირიკაშვილი იყო ქვეყნის სტაბილურობის გარანტი და მისი ხელმძღვანელობით ქვეყნის ეკონომიკურმა გუნდმა არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმა გაატარა. მეტი რომ აღარ გავაგრძელო, მაყურებელს თავად შეუძლია მოისმინოს კერძო სექტორის შეფასებები. ძალიან დასანარია. მე ვიცი ახლა აზრი ჩემი მეგობრების, ბიზნეს წრეების, სხვათა შორის საზღვარგარეთ ენას დამირეკა რამოდენიმე ცნობილმა ბიზნესმენმა, პოლიტიკოსმაც სხვათა შორის და თქვენს რომ ძალიან დასანანია რომ კვირიკაშვილმა ის შესაძლებლობები, რაც მას ჰქონდა, ბოლომდე ვერ გამოიყენა, როგორც ქვეყანამაც ესოდა ჩვენს. არ ვიცით ბოლომდე პატივი მის შესაძლებლობას და ხან გადადგომა მოითხოვეს, ხან არასწორად შეაფასეს მისი ენერგეტიკა და ცოდნა და ცხოვრება ესეთია რა. ამითი ქვეყანა არ დაინგრევა, რა თქმა უნდა, მაგრამ დასანანია რომ როდესაც ესეთი სერიოზული კადრი ესე ადრე ტოვებს თანამდებობას და თავარია ჩვენ მიზეზიც არ ვიცით რატო წავიდა და ამას ვერც გავიგებთ ვერასოდეს. მე რამდენადაც ვიცი მისი მონაცემები, უფრო გაბედული უნდა ყოფილიყო. პრემიერი უნდა გამოსულიყო ჩემი საზრით, უნდა ყოფილიყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი და არა ოცნების.
მე ოცნების წინააღმდეგი არა ვარ. პარტიული პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს ყველას პრემიერ-მინისტრი. ხანდახან იცით როგორ არის პროექტის განხორციელება, ხანდახან ეჭვს ხელში დგება, მაგრამ გადის პერიოდი და მე ვფიქრობ, ჯობია გაკეთების დროს დაუშვა შეცდომა, ვიდრე არ გააკეთო. უნდა გაიგებ, უფრო მეტი გაკეთება შეეძლო. მაგრამ ალბათ გააკეთებდა კიდეც მე მერწუნეთ მე მგონი არც მოელოდა რომ ესე გადადგებოდა. რო გითხრათ ესეთი რაღაც განსაკუთრებული რეფორმა, რომელიც ახლა მახსენდება, რომელზეც თქვა ხაზია გასასმელი, ნამდვილად ვერ ვიხსენებ ახლა ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის წინსვლისთვის ნამდვილად ცდილობდა ბატონი გიორგი კვირიკაშვილი, არ შემიძლია არ ვთქვა რომ ახლა რაღაც გარკვეული ცდები მისი და მისი გუნდის მხრიდან არ იყო, თუმცა გამოწვევები გაცილებით უფრო მეტია, რაც ჩვენ ქვეყანას ჭირდება. მე მიმაჩნია რომ კვირიკაშვილი იყო ძალიან კარგი პრემიერი, პირდაპირ თქვა მენანება მისი წასვლა, ცალსახად მენანება რომ ის წავიდა და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, მგონია რომ მან ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რეფორმა გააკეთა ისეთი რომელიც შედეგის დღეს არ ჩანს და რომელიც შედეგს მოგვიტანს დავშოთ 2-3 წლის შემდეგ. ეს ცვლილებები ძალიან მნიშვნელოვანი ვიგრძენი რეგიონებზე, ანუ სადაც დავინახე და გარკვეული შეხება მქონდა, დავინახე, რომ იქ როგორ დაიწყო გარკვეული ეკონომიკური აქტივობები. და მგონია, რომ ამას გარკვეული პერიოდი ჭირდება, რომ ჩვენ დავინახოთ თუ რა შედეგი გამოიტანა ამან. და ზოგადად მიმაჩნია, რომ კვირიკაშვილი გარკვეული სტაბილურობის და სიმშვიდის გარანტი ზოგადად იყო ქვეყანაში. მგონია, რომ ლარიზაცია რაც წავიდა სწორი პოლიტიკა იყო, მგონია რომ ესტონური მოდელი ძალიან სწორი იყო და ასე შემდეგ. პირველი ალბათ რასაც დავასახელებდი იმ პრიორიტეტებისგან, რაც პრემიერი კვირიკაშვილის დროს იყო, ეს იყო სოფლის მეურნეობა, როგორც დარგის წინ წამოწევა და მეორე პროფესიული სწავლება, რაც აბსოლუტურად რელევანტურია ჩვენი რეალობისთვის და განსაკუთრებით ჩვენი დარგისთვის. Ფიქრობ, რომ ძალიან ბევრი წარმატებული პროექტი განხორციელდა ამ მხრივ, თუმცა გამოწვევა იყო, მე ხშირად მას ვაკრიტიკებდი, იქიდან გამომდინარე, რომ მიწაზე ვერ თანხმდებოდით, იქიდან გამომდინარე, რომ დღესაც მიმაჩნია, რომ ჩვენ ქვეყანას ყველაზე უფრო თანამედროვე ტექნოლოგიები ჭირდება და კონსტიტუციაში ამ ჩანაწერმა რიგი პრობლემები გამოიწვია არა მხოლოდ უცხოელების კუთხით და უცხოური ინვესტიციების შემოდინების კუთხით, არამედ იმ კუთხით, რომ ადგილობრივი ფერმერული მეურნეობებიც ვერ განვითარდა. თუმცა ზოგად ჭრილში განვიხილოთ, ფიქრობ, რომ ძალიან კარგი პროექტები განხორციელდა მის დროს, დაწყებული მისი ეკონომიკის მინისტრობიდან დამთავრებული პრემიერ-მინისტრობის გზაზე წარმატება მინდა მას უსურვო და ვთვლი, რომ ის კურსი, რომელიც აღებული აქვს ამ ხელისუფლებას, სოფლის მეურნეობის კუთხით, მე ჩემი კომპეტენციის ფარგლებში ვისაუბრებ, რომ გაგრძელდება, იმიტომ რომ დღეს რეალური შანსია იმისი, რომ ევროკავშირთან ასოცირების შემდეგ ჩვენც ჩვენი სათქმელი ვთქვათ ევროკავშირის ბაზარს. რაც შეეძლო გააკეთა ყველაფერი. დანარჩენი ახლა არ ვიცი, ალბათ დროის ამბავია, რაღაცა გამოსწორდება ალბათ. არ მომწონს არაფერი საერთოდ, პენსიონერები არიან უკაპეიკოთ. გაჭირვება დასაქმების პრობლემები არის ნამდვილად, მაგრამ მე მის აქამდე მუშაობაში რაიმე ნეგატიური ნამდვილად არ შემიძლია ვთქვა. იგრძენირა მე როცა ეგ იყო. ოჯახში გაუმჯობესება მატერიალურად. გაჭირვება არა კვირიკაშვილი და ვინც არ უნდა დაახენო, მე მგონი ვერ შეცვლის ვერაფერს. მე მგონი მოსახლეობას ყოველ შემთხვევაში რაც ფუნდამენტური ცვლილებების იმედი არ უნდა ქონდეს. დადებითად. ხო, არა, ცუდი ნამდვილად არ იყო, რა ვიცი, კმაყოფილი ვარ. არა, ვინც იშოვა იმისთვის სასარგებლო კაცი იყო, ვინც ვერ იშოვა ისეთი ნანძღავენ. კვირიკაშვილის დროს იყო წინსვლა. ხა ეკონომიკის თვალსაზრისით ასე უცბად ვერ ამოიყვანს საქართველოს. მაგისგან მახსოვს გინება უთლების სრულად. იქიდან გამომდინარე, რომ გიორგი კვირიკაშვილმა გადადგომის მთავარ მიზეზებს შორის ეკონომიკური გადაწყვეტილებები და მათი მოსახლეობაზე არასაკმარისი გავლენა დაასახელა, საქმის კურსი უყურადღებოდ ვერც ეკონომისტების მოსაზრებებს დატოვებს. ამიტომ ჩვენი ჟურნალისტი თათია ჩაფრჯაძე ესაუბრა მათ, ვინც ჩვენს გადაცემებში ყველაზე აქტიურად აფასებენ ქვეყნის ეკონომიკურ პოლიტიკას. თათია, მოგესალმებით, გისმენთ.
მოგესალმებით, მივესალმები საქმის კურსის მაყურებლებს. დიახ, ეკონომისტებს კონკრეტულად გიორგი კვირიკაშვილის სახელთან დაკავშირებული რეფორმების გახსენება უჭირთ და აცხადებენ, რომ ის ძირითადად თავისი მმართველობის 2 წელიწადნახევრიან პერიოდში უფრო მეტად სხვადასხვა პროგრამების მოდიფიკაციით იყო დაკავებული. თუმცა მიუხედავად ამისა, მთავარ მიღწევად, რომელიც მისი მმართველობის პერიოდს დაემთხვა და რომელსაც დღეს სხვადასხვა ექსპერტულ ჯგუფებში იხსენებენ, იყო თავისუფალი ვაჭრობის შესახებ გაფორმებული ხელშეკრულებები. უარყოფით პროგრამებში კი სახელდება საპენსიო რეფორმა. ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტები თვლიან, რომ ქვეყანა ამ ეტაპზე ამ პროგრამისთვის მზად არ არის. ეკონომისტი ზვიად ხორგუაშვილი აქცენტს ასევე ბოლო წლებში გაუარესებულ სოციალურ მდგომარეობაზე ამახვილებს და მიიჩნევს, რომ ზოგადი ეკონომიკური პოლიტიკა რეფორმების მიმართულებით არათანმიმდევრული და არასწორი იყო. წარმატებული ალბათ ნაწილობრივ ეს მანამდეც დაიწყო, მაგრამ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, რაც ქვეყანამ გააფორმა, ალბათ ესტონურ მოდელთან ერთად შეიძლება ჩაითვალოს ყველაზე წარმატებულად ქვეყნის განვითარებაში, იმიტომ რომ ეს არის ადამიანების კეთილდღეობაზე და ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე ორიენტირებული სწორი რეფორმები. ჩემი გადმოსახედიდან ყველაზე მავნებელი ქვეყნისთვის იქნება ის საპენსიო რეფორმა, რომელიც ჯერჯერობით არ არის დამტკიცებული. გაიზარდა საგადასახადო წნეხი, გაიზარდა ვალი ეკონომიკასთან მიმართებაში, გაიზარდა მაგალითად გადახდის უნარო, სესხის გადახდის უნარო მოსახლეობის რაოდენობა, გაიზარდა სიღარიბე და ვნახეთ ბოლო კვლევები. ანუ საერთო ჯამში სოციალური მდგომარეობა უარესობისკენ წავიდა, მაგრამ მე ამას არ დაუკავშირებდი პირადად კვირიკაშვილს იმის მიხედვით, რომ ის პრემიერ-მინისტრი იყო, ჩვენ ყველა ვიცით, რომ რეალური მმართველი ვინ არის. ჩვენ მთავარი პრობლემა არის ის, რომ ამ ხელისუფლებას ზოგადად არ გააჩნდა და არ ყავს კომპეტენტური კადრები, არ გააჩნდა პოლიტიკური ნება და არ აქვს საერთოდ ხედვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი რეფორმებია საჭირო იმის რომ ქვეყანა განვითარდეს. ქვეყანაში არსებულ არაფორმალურ მმართველობაზე ამახვილებს ყურადღებას ეკონომიკისა და პოლიტიკის კვლევის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი ნინო ევგენიძეც და ამბობს, რომ ასეთ რეალობაში არც ერთ მმართველს რეალური გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობა არ იქნება. გიორგი კვირიკაშვილს დღეს უკვე როგორც ყოფილ პრემიერს აფასებს PMC კვლევითი ცენტრის დირექტორი გიორგი ხიშტოვანი თვლის, რომ ის ბიზნესის მხარდამჭერი იყო და მაქსიმალურად ცდილობდა თავისი პრემიერობის პერიოდში, რომ მასთვის საგადასახადო წნეხი აერიდებინა. ფართო მასშტაბიანი რეფორმების განხორციელებას სამწუხაროდ არ ქონია ადგილი ამ პერიოდის განმავლობაში, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ზოგიერთი ის პროგრამა, რომელიც მოგეხსენებათ ეს უფასო ხნათესვის პროგრამები და ასე შემდეგ, რომელიც იყო მანამდე წინა პრემიერის მმართველობის პირობებში გაუქმებული იქნა და რა თქმა უნდა ასეთი ინიციატივებს მივესალმებით და ამას გავიხსენებდი ამ მიმართულებით, ასევე თავისუფალ სავაჭრო ხელშეკრულებებს. შეიძლება კრიტიკულად შევაფასოთ, იყო ეროვნული ვალუტის კურსის გაუფასურების პროცესი, რომელიც დაემთხვა დიდწილად კვირიკაშვილის მთავრობაში პრემიერ-მინისტრად დანიშნვას, შემდეგ ცოტათი ესე ვთქვათ, კიდევ უფრო გაღრმავდა ეს პრობლემა. თუ მის 8 წელზე ვისაუბრებთ, ეს შეიძლება სხვადასხვა კონტექსტში განვიხილოთ, ეს შეიძლება იყოს გადასახადების გაზრდის თემა, ეკონომიკური თავისუფლების აქტი, გვემახსოვრება ყველას ეს დისკუსიები პარლამენტში, როცა საუბარი იყო ამ თემაზე, როდესაც პირდაპირ არა, მაგრამ მირიბად ყველამ ვიცოდით, რომ არსებული პრემიერის პირობებში მიდგომა არის, რომ მაგალითად გადასახადები არ უნდა გაიზარდოს და შესაბამისად ბიზნესს არ უნდა დააწვეს დამატებითი წნეხი. თავარ გამოწვევად, რომელსაც ეკონომისტები და არა მხოლოდ ეკონომისტები ასახელებენ, ეხება სასამართლო სისტემას. ყველა რესპონდენტი, რომელსაც ჩვენ დღეს ვესაუბრეთ, აცხადებს, რომ ქვეყანაში ეკონომიკური მაჩვენებლები ვერ გაიზრდება და რეალური სოციალური ფონი არ გაუმჯობესდება, თუ კი ქვეყანას არ ეყოლება დამოუკიდებელი სასამართლო, ასე რომ იმედს ვიქონიებთ, რომ ახალი პრემიერ-მინისტრი ვინც არ უნდა იყოს, ის ამ მიმართულებით აქტიურად იმუშავებს. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს. საერთაშორისო მედია კვირიკაშვილის გადადგომას აფასებს. The New York Times-ი, Euronews-ი, Reuters-ი ეს იმ გამოცემათა მცირე ჩამონათვალია, რომლებიც მყისიერად გამოეხმაურნენ საქართველოს პრემიერის გადადგომას და რომლებმაც სტატიებში მიზეზები და გამოსაოდნელი შედეგებიც განიხილეს. რას წერს საერთაშორისო მედია და როგორ აფასებს დღეს საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ მდგომარეობას, დეტალებით მარიამ ადამია შემოგვიერთდება. მარიამ შევაგვიმშვიდობს. ბექადათო საქართველოს და მისი გადამდგარი პრემიერი მსოფლიო მედიის ობიექტივში მომხდარი ფაქტის შედეგად მყისიერად მოექცა. ზოგიერთ შემთხვევაში გადადგომის მიზეზად მიმდინარე საპროტესტო აქციები დასახელდა, უმრავლესობის შემთხვევაში კი ფაქტს ბიძინა ივანიშვილს უკავშირებენ, რომელიც უცხოურ მედიაში მოხსენიებულია როგორც ქვეყნის უმდიდრესი ადამიანი და ლიდერი, რომელთანაც აზრთა სხვადასხვაობას ქვეყნის პრემიერ-მინისტრის პოსტი
პოსტი შეეწირა. პირველი რომელმაც საერთაშორისო მედიაში საქართველოს ამბავი გაიტანა ევრონიუსი იყო, რომელიც კვირიკაშვილის მიერ თანამდებობის დატოვებას ქართული ოცნების ლიდერთან ბიძინა ივანიშვილთან არსებულ უთანხმოებას უკავშირებს და აღნიშნავს იმას, რომ ქვეყნის კონსტიტუციის მიხედვით უნდა გადადგეს მთელი მინისტრთა კაბინეტი და 7 დღის განმავლობაში ახალი შემადგენლობით უნდა წარსდგეს. ასევე კვირიკაშვილის გადადგომას ევრონიუსი იმ ბოლოდროინდელ საპროტესტო ტალღასაც უკავშირებს, რომელიც ზაზა სარალიძის თემას ეძღვნება. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია სტატიის პატარა ამონარიდით მოვისმინოთ. 31 მაისს დაიწყო ანტისამთავრობო მიტინგები, რომლებიც დეკემბერში 2 მოზარდის მკვლელობის არასწორ საგამოძიებო პროცესს მოჰყვა. საპროტესტო აქციის ერთ-ერთი ლიდერი ზაზა სარალიძე და მისი თანამოაზრეები ითხოვდნენ მთავრობის გადადგომას, რადგან სწორედ ეს ადამიანები მოზარდების მკვლელებს ხელს აფარებენ. იმის გამო, რომ მათი მშობლები გენერალურ პროკურატურაში მუშაობდნენ. გარდა სარალიძის თემისა, გამოცემა კიდევ ერთ საპროტესტო აქციაზე საუბრობს, რომელიც ასევე მაისში გაიმართა. საქართველოს პარლამენტის წინ და კლუბების ბასიანისა და გალერის სპეცოპერაციას მიეძღვნა. ამ დროსაც მომიტინგეების მთავარ მოთხოვნად მთავრობისა და გიორგი კვირიკაშვილის გადადგომა სახელდებოდა. თემით დაინტერესდა ასევე ბიზნეს ინსაიდერი, Daily News, Reuters-ი, Deutsche Welle, თუმცა მათ მხოლოდ ფაქტებზე გაამახვილეს ყურადღება და თანამდებობის დატოვება ქვეყნის უმდიდრეს ადამიანსა და ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს დაუკავშირეს, თუმცა ქვეყანაში არსებული პოლიტიკური ვითარების შეფასებები ჯერჯერობით არ გამოუქვეყნებიათ, განსხვავებით ალ-ჯაზირასგან. საქართველოს პრემიერ-მინისტრი საპროტესტო აქციების ფონზე გადადგა. ამ სათაურით გამოაქვეყნა სტატია გამოცემამ, სადაც აღნიშნულია, რომ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში სხვადასხვა მიზეზით გააქტიურებულმა საპროტესტო აქციებმა მისი როგორც პრემიერის თანამდებობა კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა. საბოლოოდ კი ქართული ოცნების ლიდერთან ბიძინა ივანიშვილთან არსებული აზრთა სხვადასხვაობის გამო პრემიერმა საბოლოოდ მიიღო გადაწყვეტილება თანამდებობა დაეტოვებინა. მართლ გუნდთან აზრთა სხვადასხვაობის გამო საქართველოს პრემიერი თანამდებობიდან გადადგა. გიორგი კვირიკაშვილსა და ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს შორის აზრები ეკონომიკურ საკითხებზე გაიყო. უთანხმოების შედეგად კი გიორგი კვირიკაშვილმა თანამდებობა დატოვა. თუმცა რას გულისხმობდა ეკონომიკურ საკითხებში ყოფილ პრემიერს არ დაუკონკრეტებია. რაც შეეხება The New York Times გამოცემა წერს, რომ კვირიკაშვილის გადადგომა ნათლად ასახავს ქვეყანაში პოლიტიკური ვითარების გამწვავებას. აქაც მიზეზებზე საუბრისას ქვეყნის უმდიდრესი ადამიანი ბიძინა ივანიშვილი ფიგურირებს და არც მწვავე შეფასებებს გაურბის გამოცემა. სტატიის თანახმად ქვეყანაში საკმაოდ დაძაბული პოლიტიკური ვითარება, რასაც პრემიერის გადადგომა კიდევ უფრო ამწვავებს. აქვე დავამატებ ამერიკის ყოფილი ელჩის საქართველოში კენედ იალოვიცის განცხადებას, რომელმაც პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის თანამდებობიდან გადადგომა შეაფასა. მისი თქმით, მთავრობა გარედან იმართება და შემაშფოთებელია ერთი ადამიანის გავლენა, რომელსაც ძალიან დიდი ძალაუფლება აქვს. ეს შემაშფოთებელი სიგნალია უკანასკნელმა დემონსტრაციებმა ახალგაზრდის მკვლელობის გარშემო მთავრობა შეარყია. თუმცა ყველაზე მეტად მეის მაღელვებს, რომ მთავრობა გარედან იმართება. შემაშფოთებელია ერთი ადამიანის გავლენა, რომელსაც ძალიან დიდი ძალაუფლება აქვს. ატლანტიკური საბჭოს ევრაზიის ცენტრის დირექტორი ჯონ ჰერბსი აღნიშნავს, რომ საქართველოში პრემიერის უფლებამოსილება ხელოვნურადაა შეზღუდული. მისი თქმით, გიორგი კვირიკაშვილი გამოცდილი ლიდერია და მან საგარეო მინისტრისა და პრემიერ-მინისტრის პოსტზე შესანიშნავი სამსახური გასწია. პრემიერ-მინისტრი საქართველოში ყველაზე მეტი ძალაუფლების მქონე პოლიტიკოსი უნდა იყოს, დღევანდელ პირობებში კი ეს ასე არ არის. ეს უჩვეულო შემთხვევაა და უნდა შეიცვალოს, განაცხადა ჰერბსმა. მისი შეფასებით, კვირიკაშვილის გადადგომა თბილისში 2 კვირის განმავლობაში მიმდინარე პროტესტზე რეაქცია გავს. სხვათა შორის პრემიერის გადადგომას არამხოლოდ საერთაშორისო მედია, არამედ მისი მეგობრების ეხმაურებიან და ჩვენ მათგან მხოლოდ ერთს გამოვყოფთ. ალბათ გახსოვთ, რომ გასულ წელს საქართველოში ჩამოსულ მე-6 მილიონე ტურისტს ჯასპერ ბლეკს სწორედ კვირიკაშვილი შეხვდა პირადად და დღეს ამ უცხოელმა ტურისტმა ქართულ ენაზე მხოლოდ ლათინური შრიფტით Facebook-ზე გააზიარა ინფორმაცია კვირიკაშვილის გადადგომის შესახებ სათაურით ჩემო მეგობარო. ეს არის ამ დროისთვის გამოქვეყნებული მასალები, რომლებიც საერთაშორისო მედიაში გავრცელდა, ჩვენ გავაგრძელებთ დაკვირვებას და კვლევას და უახლოესი ინფორმაციის არსებობის შემთხვევაში ჩაგაყენებთ საქმის კურსში, როგორც ჩვენი ეთერების, ასევე საიტის BMG-ის მეშვეობით. მადლობა მარიამ ადამიანს, რომელიც საქმის კურსის პირდაპირ ეთერში საუბრობდა იმ საერთაშორისო გამოხმაურებაზე, რომელიც პრემიერ კვირიკაშვილის გადადგომას მოჰყვა. თუმცა ახლა ველოდებით ახალ პრემიერის კანდიდატურას და 5 საათზე არის უკვე ჩანიშნული ქართული ოცნების გაფართოებული სხდომა, უფრო დეტალურად უკვე პირველი საინფორმაციო გამოშვებებიდან შეიტყობთ ინფორმაციას, ამით დასრულებულია საქმის კურსი. 15 წელზე ვასრულებთ საქმის კურსს, მადლობა რომ გუყურეთ და გვისმინეთ, დროებით გემშვიდობებით.